თბილისში რო ჩამოვედით, ქირით ცხოვრობდი და შვილი სწავლობდა. სამსახურს ვეძებდი. ბინის პატრონმა მომიძებნა, ხა დაწერილი ეს, რომ ავიყვანდი ძიძას და გადავოხდიდი 300 ლარს. 400 ლარს ვერ გადავოხდი, იმიტომ რომ დაბალი ხელფასი მაქვს და რახამ გზის ფული არ მქონდა, გადასახდელი ახლოს იყო. დავიწყე მუშაობა 300 ლარზე. ძალიან კარგად, კარგი ოჯახში, კარგი სკვერებია, ვასეირნებდი ამბავს, შევეგუე ძლივს ახლა. Ну, შეგუება საერთოდ სხვის ოჯახში რო შედიხარ და თან ბავშვი სამხედრო პასუხისმგებლობას რო იღებ. ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს. Arts dau carga varasodes ise mxdeba bavshits da mteli ojakhi saertot undat rosulmat tan mivide. Valebis gamo dedam gadaqvita Turkiatshi tsas. Damasopashi pe jamtseloba ise tsam khonda kargat. Utseb dameqo khaluri problemebi. ისე რომ გემოგლობინი სულ დამივარდა, ცუდად ხდებოდი. აი ქუჩაში ვიქცეოდი, მაგრამ ოჯახს იმ დონეზე გვეჭერდა, რომ დედაჩემი მაინც წავიდა. ბევრჯერ აი გალინა ბლანკას ისროა გახსნი. იმაში წყალი დასხმული, პურები ჩაყრილი, ის მიჭმევია შვილზე. მაგის მეტი საშუალება არ მქონია. ყო პრობლემებით შემეკვნა ჯანმრთელობის ჩიყვიდან ყოფილა თურმე ეს გასივება ყოველდღიური ჩიყვის წამას ეხლა ვღებულობ, იმიტომ რომ იმ დონეზე ვსივდებოდი, რომ აი ქალები არ მომიჩანდა საერთოდ. დავიწყე გადასხმები, ესე მკურნალობდი ამ ნემსით მარტო ჩემით 6 თვეში ერთხელ იკეთებდი და აღარ მივსვარ ექიმთან, იმიტომ რომ არ მქონდა მაგის საშუალება და დღემდე მაქვს პრობლემა და ეგ 34 წლის ასაკში დამემართ. იქიდან უკვე აი ვარ 50 წლის ხდები და ვიკეთებ კიდევ მაგნემსე ვარ დამოკიდებულ. ყოველდღე უნდა მივიღო ჩიყვის წამალი, მეორე არის მაღალი წნევები მაქვს და ალბათ ამ პრობლემის გამო არც ვიცი რატომ. წამლებს ვეღარ შეულობ კორონას გამო. ვეღარ შემოქონდათ, უკვე ვიყავი შოკში, რომ აი წინასწარ მეშინოდა, რომ ნემსი აღარ მაქვს. საყოველთაოდ დაზღვევა, რამეს არ გიკეთებ, თუ დაგიფინანსებს რაღაცა მიზერულ თანხას და დანარჩენი შეზია გადასახდელი და არ გაქვს და ვერ მიდიხარ მაგის გამო, უნდა ველოდო იმ მომენტს, როცა გადაუდებლად დამჭირდება რამე. სხვა გზა არ არის. ხო გვინდა უბრალოდ არსებობა. ეს ხომ უნდა გაითვალისწინო, ყველა ადამიანი, ყველა ხო ვართ ამ ქვეყნის შვილები. იქნებ ადამიანებად ჩაგთვალონ ჩვენ ძიძებიც, რომ ჩვენც გვინდა ჭამა, გვაქვს გადასახადები, სამეთვით რომ შეგვიჩერეს ეს გადასახადები. თორე აი რით უნდა გადამეხადა უბრალოდ აზრზე არ ვარ. კიდე რო ჩაკეტონ რამე, რას პირდებიან ამ ხალხს?